Kalak Potis Ahalgazu Sakmeta Gan Opilabis Initiative Texmat Ivlis Pochiga Imarteba Honizeba, გაატარე მწვანედ. Akcia Shipotali Ahalgaz the Bitarian Chartulni. Honizeba Shimonat Leves Mom Sahureba to Paso Transporti. Romelis Hamo Vedras, Meridana Ripsata with the Kohetis Eron Varshigata in its lips. Honizeba Shichartulebiarian, Potali Shamsrulebida, Mansaganis Kundi. Kalak Potis Municipality, the Potali Ahalgaz the Ugo of Honizebas. Shabbat, Texmet Ulis, Malta with the Trebarks Mindivaret, Eduriazek, Erzo Trodavasus to Adgil Colhead Serunuli Park is Mindivaret, Guindaro Gavatarot, Irti Tre, Axi Sakhots of the გაატარე, Trem Swanet, Trentanertat, most of the Olahagas, the Shire to San Honizevashi, Honizeva Dice of Tormet Sazet, his Ganovashi, Movatskop to Tastoy Saxias, Shemdek Moetskova, Arcebul Sen as a concert, Shemdek Mansakani, Herolas as Sazrianta Kulubis, Aromaginovi. Gamolen Senaze, ჩვენი მოწოდება იქნება რაჩელი ჩვენ გვინდა რომ რაჩელი ბევრი ახალგაზრდა ჩაერთო სამ პროექტში ვთხოვთ ყველას გაავრცელონ და მოვიდნენ ამ ღონისძიებას. Ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტი კერძოდ ქალაქ ფოთის სპორტის და ახალგაზრდული სამსახურის ახალგაზრდული განყოფილება ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერია თავისთავად ჩართული ამ ღონისძიებაში ახალგაზრდები არიან სტუდენტები იქნება ეგ მოსწავლეები თუ სხვა სხვა სფეროების წარმომადგენლები და ზოგადად ყველა ახალგაზრდა გვინდა რომ ჩაერთოს ამ ღონისძიებაში. Segi text matches, Zeganuaris, Ecodrem, Swanedre, Salas Morteva, Malta Wistre Parkisas, but Tais, Tank, Ayan Bowie for this twist. Mesga, we get Chamahagas, the Magobrebisagan, the modes of the classroom, Moides, Ertatawas, Taut Potti, Radgan, Tasu Taubul Potti, Prolamazis, and how young Gunnivitre, Tabin Zurabuli.